და აუხსნა ხალხს, რომ ძალიან ბევრი თავხედია და დაუდგეთ ერთმანეთს გვერდში და რაღაცა გავაკეთოთ, მოვიფიქროთ. ამ საკითხში ხო თითი ერთ მხარეს გაშვერა არ შველის. ეს არის პასუხისმგებლობის აცილება. პილატესავით ხელებს დაიბან და მე აქ არაფერ შუაში ვარ, ეგრე არ გამოვა. თავიდან ბოლომდე დაბადებიდან სიკვდილამდე პასუხისმგებლობა გაკისრიას ამ ქვეყანაზე, დედამიწაზე. ადამიანი რო დაიბადა, იმისთვის კი არ დაიბადა, რომ დედაბუნებას ბოდიში და თავზედ გადააჭვას. ადამიანი იმიტომ დაიბადა და იმიტომ შექმნა ღმერთმა, რომ დედაბუნებას გაუფრთხილდე და ბალანსში იყვე. დედაბუნებას ხელები არ აქვს, ხელები რო ქონოდა, ხო ადამიანი არ შეიქმნებოდა. და თუ შეიქმნებოდა, ხო იმ ნაგავს აიღებდა და ერთ ადგილას გაგიკეთებდათ. ასე რომ დედაბუნება ელაპარაკება ადამიანებს ცნობიერებით, რომ პრობლემა არის, თვალები გაახილე, ძირს დაიხედე, ნაგავი გდია და მიშველე, გამწმინდე. აი ესე გელაპარაკება. ის არის სინდისი, რომელიც გამხელს ცოდვაში. შენ ამის გაგება არ გინდა.